დღეს ფარნავაზ მეფის ქუჩაზე მდებარე კომერციული ფართების მეპატრონეებმა მოგმართეს. მათი თქმით, შუა ქუჩაზე წარმოქმნილი დიდი ორმო ფეხით და მანქანით მოსიარულებს გადაადგილების პრობლემას უქმნის. ყველა ხალხი მეუბნება, რა გააკეთებს და საყარე შაყარე რამდენზე საყარე გასო ის ხრიში ეხლა დაწვანა ამოყარაღენ ზეით ამას უნდა ბეტონი ამას უნდა ასფალტი თუ გააკეთებს ზას ესა და მეორე მაღაზია შორის გზა უნდა იყოს ესე ამის მანქანის გასასვლელი გზა უნდა იყოს 7-8 კილომეტრი რომ ეს ასე ნორმალურად იყოს აქ არის უკვე ავარიული მდგომარეობა ამ გზაზე შეიძლება ერთი მანქანები არ უნდა იყოს საქაჩერები მერე გასასვლელი არ არის კიდე ერთი ავტობუსი წამოვიდა ერთ დღეს და დაეჯახა პირდაპირ ჩემ იმას სახურავს და დაამტრია ავარია მოხდება მალე არა კეთილ მოწყობილი არა გაკეთებული წყალი დგას და საშინელება გეუნები ჩვენ მოვითხოვთ გინდოდა საერთოდ განცხადების დაწერა რომ ეს მოისპოს ეს გაჩერება არ უნდა იყოს აქ და თავისუფლად უნდა ერთ ცალმხრივი მოძრაობა ხო და თავისუფალი მოძრაობა უნდა იყოს მერის აპარატის უფროსი ზვიად შუბითიცის განცხადებით პრობლემური ქუჩების შეკეთება უახლოს დღეებში დაიწყება 2017 წელს კვლავ გაგრძელდება როგორც მოხრეშონო გრიდერებით სამუშაოები ასევე ორმული შეკეთება ამისთვის ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს თანხა რაც შეეხება ფარნავაზ მეფის ქუჩაზე არსებულ ორმოს ის უახლოეს დღეებში შეკეთდება და ეს პრობლემა იქნება აღმოფხრული 2017 წლის ბიუჯეტში ქუჩების კაპიტალური შეკეთების კუთხით 210,000 ლარია გათვალისწინებული